ნახოთ ახლა, აბა, ჩვენი ჩაფიქრებული სიტუაცია, მოვლენა, სურვილი, რაც გვინდა, რომ შეგვისრულდეს, თუ არ გვისრულდება მომავალი წლისთვის, ნუ უკვე რაღა დარჩა, ამ წელმა გაიარა ფაქტიურად, ხო? ამიტომ მომავალი წლისთვის თუ შეგვისრულდება სურვილი. ჩაიფიქრეთ თქვენი სურვილი. თუ შეგვისრულდება. კი ბატონო, შეგისრულდებათ. ნუ თქვენ იქნებით ბედნიერი, კმაყოფილი, თუ ადამიანს ეხება, აუცილებლად ამ ადამიანთან ერთად გელით ბედნიერი ცხოვრება, შეხვედრა, სიყვარული, მზე გამონათება, ახალი დასაწყისი, თუ უბრალოდ ეხებოდა ფინანსებს, ან თქვენ ესეთ სტაბილურ კარიერას, ურთიერთობას, ყველაფერი დაგისტაბილურდებათ, ახალი გამონათება იქნება. და რაც მთავარია, თქვენ იქნებით კმაყოფილები და ბედნიერები. აი ესეთ ლამაზ, აყვავებულ ბედნიერ ცხოვრებას გისურვებთ. აბა თქვენ იცით.